გადორმა რომ მოიგონა გრძელი ფულის პოლიტიკა, ფულის დაგრძელების პოლიტიკა, პირველად მესიას დაგრძელება რა არის თითქოს და მელის კუდის ესე თქვა ასოციაციისას იწოს. რა უნდა დააგრძელოთ? 300 მილიონი მისცა კომერციულ ბანკებს. მილიარდი თითქოს მიეცი თქვენ ახლა საბიუჯეტო ნაშთებში. შედავალს იღებთ აზრეთ კომერციულ ბანკებს. 200 მილიონი იყო, 2 წლის წინ 2 მილიარდი დაწია რომ უნდა მაყვა რეფინანსების ესხები. დაახლოებით 3 მილიარდიანი რესურსი, სახელმწიფო რესურსები ჩაყარეთ კომერციულ ბანკებში. კომერციული ბანკები იძულებული არიან ან გასესხონ თქვენ საკმაოდ მაღალ ფასებში, ვინაიდან სახაზნო ვალდებულებებს ყიდულობენ, ან ასესხონ ადამიანებს და თქვენ შემდეგ იძახეთ ჭარბვალიანობა.